დილა მშვიდობის მეგობრებო. რა შვებით, რა ვახართ? რაღაცა მაცხია აქა. გამომდის რაღაცები მოსაშორებელი. რა ვახართ, ხო ხართ კარგად? დღეს არის მეგობრებო ოთხშაბათის დღე. 10 წუთი აკლია პირველს, ახალი გაღვიძებული ვარ. წუხელი ვერ დავიბანე, წყალი რო არ იყო, ახალი მოსული რო იყო, ვერ დავიბანე, იმიტომ არ გააცხელა. ხო და დღეს ახლა რო გავიღვიძე, გაცხელდა წყალი, ანუ უფრო კაი ნაპორითაც მოდის. დავიბანე მეგობრებო, ახლა საბა იბანს. მერე ლუკა უნდა შევიდეს და მერე თეკლა. ხო და ისა რა ქვია? მე ვერაფერ ჭყიპინებს ხო? ხო და მეგობრებო, ახლა ამ წამს დოურეკე ხელოსანს, გუშინ ხო მითხრა კატალიზატორზე ხვალ დამირეკეო. დღევანდელ დღეზე ხო მითხრა დამირეკეო, დოურეკე ხან და მეთქი რა ვქნა, მეთქი მოვიდე დღეს თუ ხვალ ეთქვა და ხვალ მოდიო და ისა რა ქვია იმას რომელზე მოვიდე ხვალ თქო და საღამოს დამირეკეო და გეტყვიო პასუხს. ანუ დღეს საღამოს, ახ საღამო 8-ისკენ დავრეკავ მეუთხერი და საღამოს 8-ისკენ დოურეკავ და მეტყვის რომელ საათზე მივიდე ხვალ და გავაკეთებ რა და მინდოდა დღეს ცოტა მომელია, მაგრამ რა ვქნა ეხლა. ესე იგი რა დღეშია გო? ის იქა. მომიწია მეგობრებო გამოვსვლა. სასწრაფო წესით მინოშვილზე ვარ. ნუ რაღაცის გამო მომიწია რა ჩემი მშვიდობა, ჩემზე არაფერი სხვის გამო გამოვედი და არ გადაღებისთან ისევ გამოვარდი და სიგარეტი არ წამომიღია სახლიდან და სიგარეტის გამო შემოვედი აგერ ორი ნაბიჯში. აუ აქ სასმელებს რა და ენერგეტიკული მინდა. აუ რა კაი ცივია. ერთი და ორი და თეკლას რა ვუყიდო? თეკლას პეფსის ვუყიდი. მეგობრებო, პეფსი ორი ენერგეტიკული, ეს წამოვაყოლე კიდე ხელს ორი ბრალი სიგარეტი და იასამისფერი კევი. და იყო სიამოვნება 19 ლარის. და სანთებელა. რა? რა იაგო? სადა ვართ? სოციალურში ვართ. ლიკას ვახლივარ. მრავალშვილიანობის საბუთს აკეთებს. და საბუთი აქ დასატოვებენ. ფეხში ვერ გამიგზავნე. მისი ყოფილი ქმარი გაჩითვია აქანა და ჩხუბი დაუწყია იმას, ტელეფონი წამართვაო და გამოვარდი, ისე გამოვარდი დედას ვიცი. იგი ტრუსიკით იყო და როდის ბუას რო ჩაცმა არ ვიცი. გაქ რა აღარ ჩანს არსად ახლა. გველი კაცი მაგი. ფუ შენ კაცობა შევეციმე შენს. მოდით, უბანში ეგერ გავარჩევ მანქანა. ამას უნდა რაღაცა ის გოუსტ და არ ვიცი მე რაღაცა უნდა და ხო არა. შემოდი, შედი მიდი. წადი ნახე აბა სად დევს. აუ მიდი. ეს ის არის იმ დღეს რო ვიყიდეთ და ყვითელია აი მაგი? ხო, დარჩა. კაი, ეგი შენთვის. მაგის რაღაც დამანახე. ის შვიდლარიანი. კაი, იმგეს არ უნდათ? ნახე ესეცაა დე. ნახე აქ Hello Kitty-ც არის აქ. ბიჭებს წავუგე. ბიჭს რათ უნდა ეგი? საბა გაგიჟდება. არ გინდა ეგი? ეგი არ ჯობია მას შენ რომელიც გინდა კაცო, მაგრამ ანუ. და იგივე ჩემია. კაი ბატონო. მე ისე ერთ წუთი ეს მომეწონა კიდე. ეგ. ჰაუ ეს რა მაგარი რაც ხარი? მაგაზე ძვირი ეგ არ ნუ ბანანებია. მოიცადე. რა არის მაგ? გაიღუნება. გაიღუნება? ხო. რა ღირს ეგ? სიმაღლედან თუ ჩამოაგდე? 8 ლარი ღირს, რა სიმძიმეა? ხო, მეტო. ეგ ვუყიდოთ, საბას ვუყიდოთ, ეგ არა, ეგ ლუკას, კაი, საბას წავიღებ. ნამდვილად 8 ლარი ღირს, კაი. ბიჭებსაც და საბას არ უნდა, აუ ეს რა საყვარელი რაც ხარ, შენთაც აიღე, კაია. ეს სილიკონებია გიფრთივე, შეიძლება ბიჟუებში. მეცადე. ლუკასაც საბასაც მეიცადე, ხო, ავარჩიოთ. საბასაც მაგნარი რო უღოთ, სად ეიღე? საბას უყვარს ამას ვიდრე უყურებდა ხოლმე. მერე ერთი შავია და შავი წავიღე. აგერაა ლურჯი. ლურჯი ფერი უყვარს საბას. რა ღირს, თამანახი მაგ ძვირებია უფრო, მე მგონი დიდები. აი, კაი. და ესენი რა, ჩემთვის ცოტა დელა ამას ჩემთვის ვიყიდი, ხო შეიძლება თეგლი? ჰა, ნახე. ეს კაი რაღაცა. არ მინდა მაგი, ამასე ვიღებ მაგი. ე ასე რომ არ მინდა, ახლა იქნება გახეთქე. წამო. всё, მორჩა. ესენი ამგეს და იგი მე. კაი, მოდი აგერ. ვიყიდეთ. თეკლამ კიდე გამომხედე? ეს აბადო კი ეიჟე. და ეს რაღაცები ვიყიდეთ. გადავეცეთ. ვიცადე ერთი წუთი. აუ ეგ კი არა, ეგ აუ ნახე მე ნახე ეს ხედე ჩემთვის. აბა ეგ მაგარია. აბა რა რა ხეთ ვერ რა ღირდა ეგ 4. ვიყრია შიგნით. და ეგენი საბას ვერნაირი სახეს აქვს, იმნაირ რაც ხარ ვუყიდ. ოღონდ ეგ არ ვიცხარ ხო რა? მე იცი იმ სიმძიმეა. უი დედა. ნახე, ამაზე სიმაღლე. ხო ეგი რა არის? სიმაღლიდან ეს მართლა რა არის? სიმაღლიდან თუ ჩამოაგდებ, ე ლიკა გეიჩითა მეგობრებო. სიმაღლიდან თუ ჩამოაგდებ, იმნაირ ფორმას იღებს. არა და მეგონა კაი რამე იყო, ეგ რა არის? აი აი ასე უნდა მივცე საბას. საბასი არის ლურჯი, მე ლუკასია. ეგ ეხლა ვერ გავასწორო. მე? მე თუ არ დეიწუნებენ იგე. ფუ. რაღაცა კინგ-კონგია, ორი ცალი ბიჭებს უყიდე, ვალარები ღირდა ესენი და თეკლამ ეგი იყიდა, ამნაირი იყიდა იმ დღესაც და გოუსხდა ცისფერი იყიდა. ხო გაიგე? კაი, მომეცი, ადო, მომეცი. ეს ძალიან ვერ გავასწორო, არ ვიცი, მაგრამ მაგაში ნებს ხო მაგ და მაგას ჩავაწეფ იქნება მიიღოს იმნაირი ფორმა. გავასწორებ ახლა მეცი. გავასწორებ და დაკვეთე. ასეთი იყო თვალეთ. არა, მე ეწონებათ იმ ბიჭებს უმეტეს მე. ხო, YouTube-ზე უყურებ. ჩვენ სახლში გამივა ნებს ჩავაწევ მაგნაირი. მას ექენი შვილო, მას დევიწვი ერთ წუთში მასად. აუ მე ჩემი მოყვე. всё. ჩემი არის მაგარი. წევედი. წევედი ახ სახლში. მეგობრებო, სახლში. უფ, დავიწვე. მოდი ერთი თუ მეგეწონება საბა და ლუკა, მოდით. ასე თუ მიწვევს მე რაღაცა გიყიდეთ და თუ მოგეწონებათ. ლუკასი არის იმის ეგი გიყიდე. თუ მოგეწონება, როგორ რა არის, იცი, დამეჭირა ხელი და გეიტყებნა. სანამ საბა მოვა, რომელი ფერი გინდა მithar? როგორ აგერა. მაგრამ ეგ ლურჯი საბას უნდოდა. ლურჯი საბას უნდოდა. ლურჯი ყოფილა გამახსენებელი. მოდი საბა! ამე იცვი და მოდი. აი საბას შარვალი არ აცვია. ე მაგენი ვიყიდეთ თურქულ მაღაზიაში და თეკლა მისი იქ. ეგ ახ მაგნიტში შევედი აგერ. ეს დიდი ის იყო აქციაში, ეს ვიყიდეთ პამპეტი. კოკა-კოლა წამოვიდა ჩემთვის არ მინდოდა მოგვეტილი. საფუნი ვიყიდე. სამი ცალი ნაყინი ვიყიდე და ეს რა ქვია 4 და 87 თეთრის იყო ბანანი. ბანანი. ესე იმას ეგი ჩემია. თურქულში ვიყიდეთ ეს მეგობრებო. ეს თეკლასია. მოდი თუ მოგეწონება. იგერდებ თეკლა მიყიდა იქ მიყიდა აღარა მე ვიღებ. ეგი თუ მოგეწონება. გახსენე რანაირია შიგნით იცი? ქვიშაყრია. აუ აუ ლუკა შეხედე. უარესი რა გააკეთე ლუკა? მოგეწონათ ესეთ ხო? კი და კაი, ვიფიქრე არ გვეწონებათ ხო, თავიდან მეგონა იყლარწებოდა, მაგრამ რა სილა არ შიგნით და ნახე ქათა მივიდა. ასეთი ხმა აქვს. ჰა, კაია? აბა ძირს დააგდეს აბა. დე ეტყება ძირს. დე ნაირ ფორმას იღებს. კიბდა. ლურჯი ხო გინდოდა თუ ყავისფერი გინდოდა? ლურჯი ფერი. აუ რა სიცხეა ხო უნდა აბა ნუ ესე ცივ წყალი უნდა გადაივლო ესე დავიწვი გარეთ. ხო ასევე მეგობრებო იქანა ვიმაში რო ვიყავი ნინოშვილზე ეს პეფსი რო ვიყიდე თეკლას არ გეულები აგე თურმე ეს სიგარეტი ვიყიდე და ეს ორი ცალი რაღაცა. მადლობა. მაიკი. როგორ ლუკა? სიცხეა. ნახე ამ ხელეს გაწელა. რა ქვია მაგას? მაიმუნი ქვია. მაიმუნი. ჩემ არ მაიმუნია. და კიდე აბადოკი ვიყიდე თქვენ კუ მაღაზიაში. ხო, აბადოკი იყიდა კიდე მეგობრებო თეკლამ. ესეთი აბადოკი. ლუკა გითხრა რაღაცნაირი ფორმა უნდა მივიცე. არ გაწყვიტეთ, ხო? არა. ეგ ჩემია ჯერ ესეთ ბოდიში მეიხადე. ჩემი რაღაცები რომ მოგწონს. ეს ხარა ეს აბა. წვრილი ტვინი აქვს. ჩემიც ხო კაია? კი, შენიც კაია. ყველა ბურთი. ხო, ეს ჩემია. ჩემ დაფრენქში მაგნაირი ბურთები ყრია, ოღონდ ერთი ფერის. ხო, მოკლედ სულ ეგ იყო მეგობრებო, რა ვიცი, ასე ექსპრომტად უცებ და უგეგმავად მომიწია. მეგობრებო, ბინგო, ამას ბინგო ქვია, გამოვუშვი გარეთ. და იმდენად ის არის დონდლო, რომ გალიაში უნდა ისევე, ამნაირი გინახიათ რა მეორე. გამოდი, გამოდი. დასვი რატიც? არ, გალიაში თუ გყავს და იმას მიეჩვია იმ ზღვის გოჭს მიეჩვია და მეორეს და მის გარეშე კი აღარ ჩერდება. გალიაში უნდა. ო, ბიჭო, აგერა, აგერ, აგერ. ახლა აღარ ენდებება გალიაში. გამოეცდანე მაგას. მოგეკლავ ჯერ ზაზნას ახლა. დაანებე თავი. ახლა ჩემს გადაეკიდე. არსად არ მიდიან, არ გარბიან არსად. ესე არის. ე ყავისფერი გუშინ დილის უკან შევიდა. შეხეს რა საყვარლად ისინი? საყვარლად ძინავს გო. ეძინება ბუთხუზას. კარტოფილი შევუწვი მეგობრებო ბავშვებს. რას გავხარ ლუკა სახეზე? არა დეიბანა დილას. კარტოფილი ბიჭები აქეთ ჭამენ. თეკლა იქით არის. ბინჯური ხარ სახეზე. ეგ და თეკლა. გაბრიელია ძა. კაი. წავიდა მეგობრებო, საღამოა უკვე. 18 წუთი არის ცხრის და დენი წავიდა. ხელოსანთან დავრეკე. საღამოს დამირეკეო ხო მითხრა. დოურეკე წეხან და რომელზე მივიყვანო მეთქი ხვალე თქვა და დილას მომიყვანეო 11-ის მერეო მანქანაო ხელოსანმა. ხო და 11-ს მერე მომიყვანა დამიტოვეო. ანუ შუადღემდეო დაჭირდებაო რა გაკეთებასო, არ ვიცი შუადღემდე რა ჭირდება, კატალიზატორი უნდა დააყენოს, მაგრამ კონდიციონერიც უნდა გამიკეთოს და ისა რა ქვია იმას დოუტოვებ მანქანას და წამოვალ სახლში. მაგრამ ეხლა რა ხდება, დენი წევიდა, ლაივი მინდოდა ჩამერთო 9 საათზე. დენი წევიდა. ტელეფონი, ეს ჩემი ტელეფონი ასე თუ ისე დატენილი მაქვს. ხო და სანამ მე ვიდა ზამთარი, ზამთარი დავაყენო მანქანაზე ზაფხულის საბურავები ორი ცალი მაქვს. ეხლა ზამთარში ხო ვიყიდე ორი ცალი ზამთრის საბურავი და ხო დავაყენე წინა ბორბლებზე. ხო და მაგენი ახ ზაფხული რომ მევიდა კი არ გამომიცვლია, არ გამომიცვლია, ისევე ზამთრის აყენია. ხო და ბორბლებს მაინც გამოვცვლი მანქანაზე, ეს დენი არა უნდა გავაკეთო. ხო და ორი ცალი ბორბალი აგერ მაქვს და შევიტან და გამოვცვლი ბორბალს წინ იმას ვიზამ, რა ქვია. წინ დავაყენებიებ ზაფხულის ბორბლებს და უკანას რაც შეეხება უკანაც ზამთრის მაქვს, იმიტომ რომ მაგის ლიკაიას ბრალი არის შარშან. ზაფხულის საბურავები უნდა მეყიდა. ორი ცალი უკანასთვის და ზამთრისი მიყიდია ნიკას დამსახურებით. ხო და ორი მაინც გამოვცვალე, ოთხივე ზამთრის მიყინე და ორს მაინც გამოვცვლი და წინას მაინც დავაყენებ ზაფხულისას. ხო და ის ბორბლები მარტო ვერ შევიდა, ანუ ორი რეისი მიწევს და ლიკაიას ვუთხარი და ველაპარაკები რომ ველაპარაკებოდი დღეს მესენჯერზე წეხან ველაპარაკებოდი თან წევიდა დენი მერე და ჩამატანიებს ერთს მე შევიტან ერთს მაგი და ბორბლები გამოვცვალოთ მეგობრებო მანქანაზე. ბორბლები კი არა, საბურავები გამოვცვალოთ. ხო და შევიცმევ ახლა და წევიდეთ და ამდენს რა ვიცი, ჯანდაბა. ხან წყალი მიდის, ხან დენი მიდის. ერთი გაზი არ წასულა და მაგის წავა ალბათ ამ დღეებში. რა ჯანდაბას აკეთებენ არ ვიცი, ეგენი დაწყდნენ. მარტო აქ კი არაა წასული, მეგონი მთელ ქუთაისში წევიდა ახლაც დენი. ხო, წინაც რა წასული. არ ვიცი ახლა იმ სახელოსნო აქვე არის სახელოსნო და ერთი ლიკაიას უნდა უთხრა, ტყუილი არ მომიწიოს წასვლა. იმიტომ რომ ისა რა ქვია იმას, დენი თუ არ არის, იქ სახელოსნოში რაფერ გააკეთებს, მაგი მაგას მე იქ ერთს უთხრა, მაგას ვუთხრა. გოგურე კი აგერ ახლა ნეცა ვეტყვი. გოგო! გესმის? ქალო ახლა იქანა სახელოსნო აქვე არის და დენი რო არ იყოს რანაირად გააკეთებს მამენტ. ხო ვერ გააკეთებს? ამოდი მაინც, ამოდი ფილმს მაინც ვუყუროთ და მაგრამ დენის გარეშე მაგი ვერ გააკეთებს, იქ ყველგან წასულია და. ხო უნდა მოუშვას იგი შურუფები ხო უნდა? შურუფების ისედაც გემოქნის კრუჩი ჩვეულებრივი კრუჩით, მაგრამ ის ხო უნდა მერე რომ გადააგო. ხო და მერე დენი არაა და რანაირად იზამს, ვერ იზამს მაგას მაგ. მაცალი გევივლიეთ ნახო. მე იცა ქალო რას გეივლი იმ შიშორეზი არის გაჩერდი მას არ არის დენი და სად მიდიხარ? ამოდი რამეს მაინც უყუროთ და იქნება მევიდეს, რა ვიცი მე. არ მივდივარ, დენი არაა და სად წევიდე? კიდე კაი გამახსენდა ახლა ტყუილად ჩამატანიებდი იმ ბორბლებს და დამრჩებოდა მაღამ იქანა. მე რა, მაგ შესაძლებელი რა. ხო, მაგრამ ადგილი არა მაქვს საბარგულში და. მე სადაც შეჯდები იქანე დადე. სიტუაცია, მეგობრებო, გარეთ. აღარ მივდივარ არსად. სა უნდა წევიდე, კიდე კაი გამახსენდა, ტყუილა მომიწევდა მანქანის დაქუქვა. აქანა მერე ადგილი დაგხვდებოდა? დენი არაა და რაფერ დააყენებს იმ ბორბლებს? ვერ დააყენებს. მაგრამ ერთი პლუსი რაც არის ამ საკითხში, ანუ ერთი კაი რაც ხდება არის ის, რომ ცოტა აგრილდა და ვსუფქა ვარ. მეტი არაფერი არ ხდება. ეს ძაღლები ვის მიზნევენ? ჩემი გოჭი ეგერა. დაღამდა. არსად არა ვაფშე დენი. რა აქადან რაც ჩანს არსად არ არის. აი არსად არა. ახლა პარლამენტი ჩანს, კიდე ყოფილი პარლამენტი ეგ ერე? ე მაგია ე, თეთრი ხო? არც მაგი არ არის ანთებული, ესე იგი არა აი კიდე. მაგრამ იმ კაცს საიდან გაჩითა იმა? ის უეჭველი ივანიშვილის ნათესავი იქნება. ა? აბა, ის დასატენი რო არის იგია? მე ეს რატო აანთო მე გარეთ ახლა მაგან აი თქვენია? არა, ჩააქრო. მე მგონი რატო აანთო იცი? ე თქვენ არ გაქვთ, მე მაქვს და ჩაუფრა რა. ახლა всё. თანაბრათაა ყველაფერი უბანში. დაღამდა მეგობრებო, როგორც გავიგე, მარტო ქუთაისში კი არა, ისევე მთელ საქართველოში წასულა. ანუ უმეტესობაში, საქართველოს უმეტეს იმაში ქალაქში წასული არის. ყველა ქუჩა არ ვიცი. არ ვიცი რა ხდება. მაგრამ არ ვნერვიულობ. ისე ვეცვი. არა მაქვს სანერვიულო, მაგრამ რას მეშინია, იცი, ეგ კამერები და ეგერი ყველაფერი გათიშულები რო არის, მერე მანქანებს ტეხავენ, ნაბიჭურები ვინც დადიან მაგ საქმეზე. ხო და მანქანისი მეშინია. ხო და აი ხა ვინ ფიქრობ, ა? მანქანას ხო იფინე. ხო და მე მანქანაში მართლა ხვალ 11 საათზე ვარ გასასვლელი ხელოსანთან და. რა ადგება 11-ზე და ლიკაიას ვევნებოდით ეხა დავიძინებ ეგრე მანქანაში სხვა ადგილას გავახელ თუ არა თორემ დავქუქებ წავალ ეგრევე. მარა რა მინდა მანქანაში მაინც ვერ გევიგებ იმათ ღმერთმა დამიფაროს გაქურდოს მე ისეთი ღრმა ძილი მაქვს როდე მეძინება ფსიო მერე. მე გევიგებ. ხო შენ ჩემი ამან გაგაღვიძებო დილასო ერთხელ მითხრა ჩემი იმედი გქონდესო დეიძინეო შენო მიდიო და ისევ მე უშველე ჩემ თავს. ამის იმედი ჩემ მტერს მქონდა. ხო და ასე მეგობრებო ჩაბნელებულია მთელი საქართველო. ვზივართ გარეთ და ვითვლით მანქანებს. ჩემმა ცხენიანმა მანქანამ არ გამეიარა. წეხან გეიარა სანამ დაღამდებოდა ერთმა, მეტი არ გამეიარა. ახლა უკვე ისეთ ღემია ვერც ვიცნობ, მე მგონი, რო გეიაროს. დაგვიბნელდა ქუთაისში. მაგრამ აღამდა მეგობრებო, პარლამენტი ეინთო. ყოფილი პარლამენტი უფრო სწორად. და ეიქ ანთია კიდე რაღაცა და რა არის? მე იცი ხო ერთ წუთი ეს რა ანათებს რომ მოვაახლებ რა არის ეგ? კალონკა? არ ვიცი. და სად ეგ? არა გოგო. არა ქალო არაფერი არ აქვს. აი თვითმფრინავი. სადაა გო თვითმფრინავი? რო ანათებს? ე მაგას მოვაპაუზებ ახლა მე თვითმფრინავი მოდის ეგ ამ სიბნელეში რო წავა. აუ ისე ვინც მანქანაზეა ახლა ჩაბნელებისა და ინახავს ხოლმე არ თქო. გაუკვირდება. საფეხლე გერ არ. ხო და რა რა თქვი? გადავაგდე? არ გადააგდო. რა გადააგდე ხელში კი გავია. ხო, კაროჩე ესეთი ამბავია მეგობრებო. საათია 11 წუთი არის 10-ის. არ მანერულებს არაფერი. იდი. ეგა ფეიერვერკებია მეგობრებო. მუცხას დაბადების დღე აქვს. ალბათ. ეტყობა ნახ შორსაა ხმა არ ისმის აქ არის. იმში შორესაა მეგობრებო, აქა ხმა არ ისმის. ვაფშე არ ისმის ხმა. შენ რამდენი პროცენტია? მე კაცი რატომ მე მე წადი რაღაც ჩართო. ჩავრთავ ხო მეც ერთ წუთი. აი ეს არ ვიცი რომელი უბანია, მე მგონი იქ მოვიდა. თუ არა? ალაგ-ალაგ არის და. არა, მოსულია იქ. არა, გოგო, ალაგ-ალაგ. მოსულია ხო რა, არა, არა, მაგდან შუქი იქნება აბა. ხო, მაგრამ მარტო ერთ პადიეზში არის და. რა ე? ხო არის ან თუ შუქი. იქ ბოლო ფანჯარაზე. თეთრი ფერის მე ისა გო, ე იმან ე ის იმას რა ფილაზე? ე, იქეთაც მოვიდა და თოს ხარეს ნახე? ე, ხო, და აბა ჩვენთან როდის შეერთვება? ხო, ნელ-ნელა მოდის. ანუ მე ისა თითო კაცთან მოდის? მერე ანუ თითო კაცთან კაცო. ხო, ნელ-ნელა ყველა. აუ ჩემთან რომ მივიდეს ეს სულ მთელ პადიეზში არ იყოს ეს ვიღა ვაფშე მე. მე გლავნი ვარ. მე ერთად ვიგდეთ ორი წამი და შენ თუ შემოვალ. მაინტერესებს. დაჯექ მაქან. დაჯექლი გა ჩაგიჯდები კალთაში. მაღლები ყეფე მეგობრებო, ეგ რადგანან არ ჩანს ვაფშე. არ ჩანს. ერთი ორი აა ხო გამოჩნდება რა. სულები არიან? სულები არა არიან კიდე. ჰე, დაიყვირეს ის ხო რა დაიყვირეს? იქითა მხარეს მევიდა და ჩვენ დავრჩით იმაში. ჰე, რომ მოვიდა? თან რა ფერ დეიყვირეს, იცი, გეფიცები, აი 90-იანებში რო დევიყვირე. ხო, არა, იქით იქნება ჩამქრალია ჩვენთან, მაგრამ არა არის რაგან. ნუ ჩვენ მევიდა. ვიყვირო ახლა. всё, მევიდა, აქაც მევიდა. ნუ რა თქმა უნდა, როგორც ყოველთვის ბოლოს ჩვენთან. მოვიდა. ყველი ვერ მოვიდა. აუ, იქ ვერ მოვასწარი გადაღება იქიდან მეგობრებო, ხალხმა დაიწყო ყვირილი ბავშვები. ხო აღარ გეშინია ლიკა? ნუ გეჩინია. ლიკას ეშინოდა მეგობრებო და აფთიაქში ვაპრიებდი ჩასვლას. პამპერსი რომ ეყიდა. უ, შუქი რაღაც. ხო და მიდი ახ ჩეიბანე, შედი აბანოში. всё, მევიდა დენი. რომელი საათ არ ვიცი ახლა. დღე მშვიდობისა მეგობრებო. რა შვებით, როგორ ხართ? გათენდა 6 აგვისტო. ერთი წუთით მაღაზიაში ვიყავი. ესე იგი მეგობრებო, 6 აგვისტო გათენდა, 11 წუთი აკლია 9-ს. გუშინ არც ვიდეოები დამიდვია და არც ლაივი მქონდა ჩართული, რადგან დენი იყო წასული. მერე ხო მოვიდა დენი, მერე ლიკა იყო ჩემთან. ხო და გვიანობამდე, რა ვიცი, არ ეს რაღაცა კინოებს ვუყურე, ანუ მე ახალ არაფერზე არ მიყურებია. ლიკას ვაყურებია რაღაცა ფილმებზე, რაც ნაყურები მაქვს რა. ეს საბოლოო დანიშნულება და რაღაცები ვაყურებინე და მერე დავიძინე, დავიშალეთ, დავიძინე მე და ბუდინიკი დავაყენე დღესო 11-ის მერე მოდიო ხელოსანმა გუშინ ხო მითხრა დილის 11-ის მერე ხო და რო არ დამგვიანებოდა და რაღაცა ბუდინიკები დავაყენე, ესე იგი 7-ზე, 8-ზე, 9-ზე, 10-ზე, 11-ზე და 12 ნახევარზე ამ 6 ჯერ დავაყენე ბუდინიკი და მე პირველივე დარეკვაზე სხვათა შორის გავიღვიძე, მღვიზავ 7 საათის მერე, უბრალოდ არ გადამიღია არაფერი. უკვე 10 წუთი აკლია 9-ს, 7-ის მერე მღვიძავს. ავდექი, ზაზუნას კი არა, გოჭებს ნახერხი გამოვუცვალე როგორც იქნა, გამოვუსუფთავე იგი. გალივე აქ გამოვხვეტი, ანუ სახლი არ დამილაგებია, სახლ თავზე მატებს, უბრალოდ გამოვხვეტე. კუხნაც გამოვხვეტე, ნაგვებს ყველაფერს მოვუყარე თავი. წამწამები მოვიძვერი კიდე. პირმაქი ხატასაბანი. დილას მცირე და ეხლა უკვე მცხელა გასიცხდა. ხო და ისა რა ქვია იმას, კვერცხი შევჭამე, ცოტა მომშივდა. ხო და სიგარეტი აღარ მქონდა ვაფშე, ბოლო ღერი მოვწიე, 7-ზე რო გევიღვიძე, ერთ ღერი იყო დარჩენილი, ის ღერი მოვწიე. ხო და სიგარეტი არ იყო, არაფერი არ იყო და მეთქი თავიდან ვიფიქრე, მეთქი დავისდით 11 საათამდე რო წავალ ხელოსანთან თან ვიყიდე სიგარეტს, მაგრამ ვერ მოვითბინე და ეს ნაგავი ყველაფერი შევედი, წევიღე, გადავყარ და თან ვიყავი მაგნიტში, იდეაში სიგარეტს გამოჩევედი. სიგარეტს გამოჩავედი მაგნიტში, მოვიტანე ეს ყველაფერი და უნდა განახოთ რა ვიყიდე, 23 ლარი დავხარჯე. კინაღამ მანქანამ გამიტანა გზაში, იქიდან მოდიოდა თავის გზაზე მანქანა, ვიღაცა დებილის გაგდებულმა გოუკეთა, აბგონდა, გამოვიდა პროტივზე, მოპირდაპირე მხარეს, აქ ვდგავარ მოპირდაპირე მხარეს მე იდეაში უნდა გევიხედო იქიდან, მარცხნიდან თუ არ მოდის, მე უნდა გადავიდე, მარჯვნივ საერთოდ არ გამიხედია ჯერ, იმიტომ რომ მარჯვნივ მას შემდეგ ვიხედები, რაც თეთრ ზოლზე ვდგები. არა, მანამდეც ვიხედები ხოლმე, ესე გიჟებით დადიან და კიდე კაი ახლაც გევიხედე. რო გევიხედე მარცხნივ ასე პროტივზე გევიხედე ჩემს მხარეს, მარცხენა მხარეს, საითაც ვდგავარ, არ არის მანქანა, უნდა გადევიდე და ჰოი საოცრება იქიდან მოდის ერთი მანქანა და მეორე ყლე გოდო უჭრა გზა და მოდის ამ პროტივზე მოდის და ვდგავარ მე. კიდე კაი მე დევინახე თუ არა გამიტანდა ის სირი ვინც ხა იყო. ფიტი იყო მე მგონი თეთრი თუ ფიტი თუ რაც ხა ქვიათ. დილა უთენია რომ გახვალ გარეთ და ასე წარმედია რა დღე გექნება. ვაფშე ვთქვი რომ შევიჯვი კინაღამ შიშით. ვერ ამხედავ? თან რო გევიხედე უკვე კაი ერთი სამი-ოთხი წამის დაწყებული ქონდა აბგონი. ის სად აკეთებ აბგონს ჯერ ეს ერთი აქანა მე არ ვაკეთებ ხოლმე აბგონს. იმას ცალკე შევეცი მიღოღავდა კიდე და ალბათ გადაეკეტა, იმასაც ვერ გაამაღ. ორივე შევეცი ერთად. კიდე კაი აქ დამხარეს გაგევიხედე, აი პროსტო საერთოდ არ მევალდებულებოდა რომ იქით მარჯვენა მხარეს გამეხედა, ამიტომ ჯერ მარცხნივ აქით უნდა გევიხედო, იმიტომ რომ ასე რო გადავდივარ აქიდან მოდის ჯერ და მაგრამ ღმერთო მადლობა აქით რო იქ და კიდე კაი გევიხედე, თორე ღმერთს გეპიცები ასე ფეხი რო გადამეწია უნამუსო იყო რაც ხას ან ფეხზე გადა ან რაღაცა გამკრავდა უნამუსო იყო. ეს დებილის გაყრილები ესენი ამ დილა უთენია. იქნება და ადამიანი გათიშულია, ვერ იხედება კარგად თვალებში და წარმეიდგინე რომ გაგიტანო. კაროჩე აღარ მინდა ლაპარაკი რა, აღარ მინდა ლაპარაკი რა, ღმერთო მშვიდობიანად ჩამატარებია დღევანდელი დღე. ხო და რაღან გადავრჩი ცოცხალი და გადავყარე ნაგავი და შევედი მაღაზიაში, რა ვიყიდე განახებთ ახლა. ბავშვებს ჯერ ძინავ. აქციაში იყო ეგ თეკლას უყვარს, ეს ვიყიდე. ხო დიდი არის ეს თან, 5 ლარი მივეც მაგაში. ბიჭებს ეს წამოუღე. ნაყინები წამოვიღე კიდე სამი, თეთრი ლუკას საბას უყვარს და შავები თეკლას და ლუკას. არა, ლუკას უყვარს თეთრი. თეკლას და საბას უყვართ შავი. ასევე ჩემს და დოპინგი. ეს რისთვისაც ჩავედი. კერი ასევე ჩავღეჭო. და ცოტა ვაშლი ვიყიდე 3 4 5 6 7 ცალი ვაშლია. 2.95 ლეთრის იყო მთელი ვაშლი. ხო. გავაფუილებ ახლა, აღვნიშნავ რომ გადავსი ცოცხალი და არ გამიტანა ვიღაცა იდიოტმა დილა უთენია. ხო და დევიბან და ნელ-ნელა წევიდეთ და დავტოვო მანქანა. რაც უნდა დატოვება მანქანას არ ვიცი, მაგრამ ასე მითხრა იმ კაცმა უნდა დატოვო შუადღემდეო და დავტოვებ, არ დავეძებ, გააკეთებს და დავტოვებ. იმასაც გავაკეთებ, გაგრილებასაც, ვენტილატორსაც გავაკეთებინებ. კი არა, კონდიციონერსაც ვიტყვი რომ გამიკეთე მეთქი. არა, იმ დღესაც ვუთხარი მაგი, მაგრამ კიდე შევახსენებ ეხლა მაინც. ყოველ შემთხვევისთვის. ნუ 100 ლარს ფარგლებში თუ დაждდა, მეტი თუ დაждდა, ეხლა არ ვიცი, ანუ კი დამირიცხა სოფომ მაგის თანხა, რომ იმენა მანქანის თანხა დამირიცხა, რომ მაგით მანქანა გააკეთეო, მაგრამ მე მაინც ვცდილობ, რომ ეკონომია გავაკეთო. ხო, აი რაღაცნაირად ცოტა ეკონომია მინდა გამომივიდეს რა. რომ ცოტა აქეთ დარჩეს, აქეთ. რაღა უნდა დარჩეს, დავხარჯე დღეს ახლა დეიხარჯება 450 ლარი კატალიზატორს თავის ხელობიანა და ის გაგრილებას რა ვიცი რა დაждდება, არ ვიცი და ის უნდა გავაკეთო კიდე ის რემენის დამჭერიც მინდა ვიყიდო და გავაკეთო მერე რო გამევიყვან მანქანას მაქედან და პლუს ზაფხულის ბორბლები უნდა დავაგო კიდე. ხო, ეს სოფოს წყალობით რა თქმა უნდა, თუ არა ჯერ მე ამას ვერაფერს ვერ ვიზამდი და მით უმეტეს სალონს ვერ ვიყიდიდი, ჩეხოლს ვერ ვიყიდიდი მანქანისას. რანაირად, რამე ჩეხოლება როცა ის შიგნიდან არ გასაკეთებელი ხო, მაგრამ რო დამირიცხა იმ დღეს სოფომ, გამოვყავი ეგ თანხა იმისთვის, რომ ვიყიდე ახალი ჩეხოლები და ვარუბედნიერესი, რომ ვიყიდე. 20 წუთი აკლია მეგობრებო 12-ს, ლაინერ წავისვი. ერთი ალთას, მეორე ბალთას. ასე კაია. ასე აღარ ჩანს. თექლა დასაბანად შედის, მე კიდე მანქანა მიმყავს ხელოსანთან, თან რო დავტოვო, ესე იგი დევიბანე. დევიბანე მეგობრებო, ასე შევიცვი. საბას ხელი კბილი ამოუძვრია. ჩემი უკბილოა ეს. ერთი კიჭი არა აქვს. მე რო დევიძინე, მერე ამოუძრია. იციო, რა საერთოდ არ მეტკინაო და იციო სისხლი გამომივიდაო, მაგრამ არ იყო მწარე. უსუნოს დედამ ტრაკში. ხო და მე მივდივარ მეგობრებო სახელოსნოში. ერთი წუთით მოვალ საფულე და ის გამოვიტანო დასაგოდ. ცოტა მეძინა კიდეც. ხო და აა არა, გამოგიტან ახლა პირსახელს, მე მაცადე ერთ წუთს და გამოგიტან, დეიბანე შენ. გაცხელდა წყალი? კი. კაი, საფულე. საფულე. სიგარეტი. სანთელპელა. ეს პომადა მიმაქვს კიდე მეგობრებო. ეს პომადა მისვია. ესენსის არის. 104 ნომერია. ესეთი პომადა არის, ვარდისფერი. აი. 8 საათია წერია ზეთ, მაგრამ ყოველ წამს უნდა წეისვა. მიტო არ მიყვარს ესეთი პომადები. და კიდე რა მიმაქვს, მოდი არაფერი არ მიმაქვს. ლუკას კიდე ძინავს, გეტყობა მაგერ. ხო და ესე მეგობრებო და ხო, კაი. მოვიდო ამას. ახლა მოვიდიო და დაბარა. შენ კიდე ჩამოდი საბა და კარები გადაკეტე მოდი რა. აგერდებ კარებთან გასაღები. გასაღები კი არა, იგი. რაც არის. ჩამოდი საბა კარები გადაკეტე რა. ხო და წევედი მეგობრებო. დავტოვებ მანქანას, გააკეთებინ და მერე წავალ და წამოვიყვან. ხო, ესე მითხრა გუშინ დატოვება მოგიწევსო და რა ვიცი ხა შევეკითხები კიდე და თუ რაღაცა დევენებენ, მაგრამ მაგდენი ხანი არ შემიძლია ახლა იქანა შუა დღემდე 3-4 საათამდე თუ იქ უნდა იყოს მანქანა ჯერ 12 არაა და წამოვალ მანამდე და მე წავალ. მოდი კბილი ანახე მეგობრებო, შემოდი. ჩემი უკბილო, მოდი. ასე ქენი. ასე ქენი. მიდი რა. ასე ქენი, დაგრიჭე ცოტა. დაგრიჭე, მეგობრებო. აგირე რა. ესა ჩემი უკბილო კაცი. ნახე რა სიმაღლეა. მე ვარ მეტრა და გასწორდი, კარგად გასწორდი. მე ვარ მეგობრებო 1.69 და შეხედე აქამდე მტობა მკერდის ზემოთ. იყავ მასე, აი. ჩემი შვარცნეგერაა ეგ. აკლაყუდა, ხო? მამას და ემგონა სიმაღლეში, მამამისი იყო მაღალი. მამამისი იყო სადღაც 1.75-მდე იყო, ხო? ხო, სადღაც მასე ნაკლები არა და მეტი შეიძლება იყო. მაღალი იყო რა, აქამდე ჰქონდა მხარი. აგერ ჰქონდა მხარი ზემოთ. ხო, მოკლედ წავედით. ლიკაია მომყვება. იმიტომ რომ მაგან იცის და რა ვიცი მე. წამოვიყვანი მაგას მითხრა თან წამოვალო და თვითონ მითხრა და დოურეკეც ეხლა დაძინებია. მე ნომერს დოურეკე გავაღვიძე. პრინცესა, აუ რა სიცხეა და ვიწვები იქიდან მაშ უნდა წამევიდე სახლში და აქედან მე ტაქსით წავალ უკან. ხო. 25-ს გამოვყვები იქიდან ფეხით ჩამოვალ ბალახრიდან და 25-ს გამოვყვები იქვე არ გაჩერება და 25 პირდაპირ აქ მოდის მერე ჩემთან. წევედი, სადა ხარ? შენს ტუალეტში ხარ? კაი, მიდი გადაკეტე კარები და ჩვენად იყავთ უცებ მოვალ. ის ნაყიდი გიყიდე ვაშლი და ისინი არ იქან და ჭამე. წევედი. I love you. წავედით. იმედია მშვიდობა იქნება. და კიდე რამე სხვა პრობლემა არ აღმოჩნდება. არა. კატალიზატორი მეტი პრობლემა აღარ აქვს ჩემ მანქანას. იმედია. ეს. აუ მეგობრებო, მაგარი სიცხეა. წყალს ვიყიდი. ცოტას გადავასხამ. პიპიას და ცოტას დავლევ. ჩემი გოჭი ისევე გასარეცხია. კაი ეს აგერ დავდოთ. ხო და ეს დედა რა სიცხეა ბიჭო, ეს ჩამოვხსნათ. პაჟარი, პაჟარი. ფანჯრებს ვწევ. დედა რა სიცხეა. всё. ვაიმე რაფერ მომწონს ესენი, მაგრამ ერთი მინუსი რაც აქვს, მეგობრებო. ეგ მიშლის ძალიან, ანუ ზურგზე მაწუხებს ძალიან, ამობურცული რო არის, ხერხემალზე მაწობა პირდაპირ და აი არაკომფორტულია ეს ადგილი. სხვა მხრივ ძალიან კაია. მაღაზიაში შევიდით ახლა და წავედით. წყალი, წყალი, წყალი. ბაკურიანს ვიღებ. ასე. ასე. ვიყიდე. ცოტას გადავასხამ მანქანას. ცოტას. აი ეს. დანარჩენს დავლევ. აი დედა. ისეთ გავწმინდათ. ესე კიდე გადავასხათ. ეს. კაია. იგი სადაა ნეტა ამდენი ხანი? მოვდივარ და ვერ მევიდა. ცოტა ჩავწიო. სიცხეა, დამეტაკე, დამეტაკე, მოდი კიდე. აუ რა არის ეგ? სიგარეტს ამევიღებ და სანთებელას. და წავედი. სიგარეტი სანთებიდან. ველოდებით იმას, პრინცესას. აუ, იქიდან პეკით რა წამოვა? მეგობრებო, ველოდები იმას არ მოსულა კიდე. ხო და მოვიდეს და წავედით. მოდის დიპლიპიტო. მოდის, დევინახე აქ და წევედით. დაჭრილ ფოტოებს გატეხილ სარკეს შენ მიღებულ სახეს ვეღარ ვენდობი კვლავ გულის მახეს და ჩვენს მომავალს ვერ ვაქმევ სახეს ვეღარ ვენდობი კვლავ გულის მახეს და ჩვენს მომავალს ვერ ვაქმევ სახეს. და შევეცინე. გადი. მოვედი მეგობრებო. აქედან წასვლა იკითხე შენ ფეხით თუ არ მოსვლა კი იყვაჯო.. გავაჩერებ ახლა განსაცხა და გადავალ და გავაღებ, აგერ გამოგავაჩერებ. შემეშვეს. აქედან მოქონდა დაძრობა ასე, დრო შემევიდეს. კაი, შევედი და გავაგებინებ. ჭიშკარს გავაღებინებ თან. აი, ჩავაქრო იქ. ვერა? ასე. მოვედი მეგობრებო. დატოვეო. გაგიკეთებ ყველაფერსო. ისაო რა ქვია, გასაღები მომეციო. ხო და ის გაგრილებაზე ვიტყვი, მერქი გაგრილებაც გამიკეთებ ხო? კონდიციონერი და არ ვიცი მაგასო რა ჭირსო კონდიციონერსო და დაგირეკავო. რო ვნახავ დაგირეკავო, ფანჯრებს ვწევ ახლა ზემოთ. რო ვნახავო დაგირეკავო და გაგაგებიებო მაგასაცო და ოკეი მივუთხარი ამას, იმდენი მანქანები ყავს აქანა. შუა დღემდე კი არა მეგობრებო, საღამომდე მომიწევს. მე მგონი დაცდა, მაგრამ მანქანა გაკეთდეს და პასპორტი ხო არ გჭირდება დაკეტოვებ თქვა და არ მინდაო პასპორტი. პასპორტი იმაზეა, ანუ კატალიზატორზე რა, პასპორტი შეიძლება თვითონ დამატო. წავიღე ახლა გასაღები. ახლა ლიკა შემოვაჯდები კისერზე და წავალ სახლში. ეს რა ნომერია? ნეტა ერთ ვკითხო ამას. და ისა მერე აქედან მე ისე ერთ ვკითხავ. ნომერს ვკითხავ აქ რო ტაქსი რო გამომიძახო. იგე მეგობრებო ნომერი. ტაქსი გამოვიდე, ტაქსი წავალ, იმედა 186 ნომერია წერეთლის. გევიგე ნომერი. 186-ია წერეთლის, მაგრამ ახლა რო გამომიძახებ აქ ხო არ შემოვა შენი გარეთ, მაგრამ კაი, რაც ვეძებ კაცო, მეზარება ახლა მას ვქიცი არ.